გამარჯობა მეგობრებო, მე დღეს გასწავლთ როგორ განმევწეროთ ჯერჯიან გორილა თაგი, ესე იგი გორილა თაგი, რომელიც არის ხო ქართული GTG რა, გორილა თაგი. ესე იგი, პირველ რიგში უნდა იყოთ ჩვენ Discord სერვერზე. ავიერით, ოღონდ თუ ტელეფონით ხართ და მაინც შეიძლება არ ანუ ვერ იზამთ რა, აგერ ესე უნდა იყოთ. მერე open this in your browser. Accept all. ეხა მერე აგერ ანუ აქაც ჩართვება მგონი და აქაც ხო რა. აჰა. მერე აგერ შეხვალთ მაზის სერვერ Realms, ანუ ჩვენ სერვერში. მერე აქ იქნება app, ანუ აი აქ და მერე დავდებ apk-ს, მაგრამ ჯერ ეხა გაჩვენებთ, ანუ როგორ გადმოიწეროს. ეს თქვენთან არ იქნება, მაგრამ ანუ აი ესეთი იქნება მერე ჩვენ რო ანუ განცხადებებში დავწერთ, ესე იგი უნდა დაჭერთ აი აქ. მერე continue to download, მერე აი ეს უნდა დაელოდოთ სანამ შევისება. და მერეც გაჩვენებთ რა უნდა ქნათ. ცოტათი ვერ მიჭედავს, მაგრამ დაიკიდეთ. გავცადავთ აი. ეხა მე გადმოწერილი მაქვს, ამიტომ მე არ გადმოვიწერ, მაგრამ მერე გადაშევთ იმას, შეხვალთ Mobile Wear Station. ანუ Mobile Wear Station, აი ეს რაღაც უნდა გადმოიწეროთ, თორე ესე ვერ იზამთ. მე როგორც ხედავთ, ანუ უნდა შეხვიდეთ აი configuration wizard. დააჭიროთ, მერე ამა აქ არ დააჭიროთ, დაჭირთ აი აქ show all options, სადაც არის წიგნი, ხო? მერე ამას, მერე აი open files all. შეიძლება თქვენთან სხვა ადგილას იყოს, მაგრამ მაინც. მერე აი ეს, ანუ მერე გამოჩნდება და დააჭირეთ აი აქ. მეტი სხვაგან არ დააჭირეთ. აი სადაც წერია დიდი G ეურილა დიდი T აგ. მერე დააჭირეთ. დაელოდეთ რომ გადმოიწეროს. მე ეხა გადმოწერილი მაქვს, ამიტომ მე მაინც ვცდი თუ შემიძლია, ანუ გადმოიწერო თავიდან, ან როგორც, ანუ აქედან რო ჩავრთო. აბა ვნახოთ. იმედია შეგვიძლია. აი, მერე დააჭერთ open. მერე აქ ცოტა ხანი. აქ თქვენთან სხვანაირად იქნება, აქ იქნება ჩვენი თამაშის ფოტო. მერე აი ესე, ანუ თქვენ გაჩნდებით ვაფშე სხვაგან. და ეგ არა, მე შეგიძლიათ აქ შეცვალოთ თქვენი სახელი, არ მოხდე. ცოტა ხელები უნდა დაამოკლოთ, იმიტომ რომ მაგრამ მალე ახალ იმას ვიღებთ. აი, new name. ეხლა მე ქართველად მაწერია. და ესე შეგვიძლია ითამაშოთ ქართველებთან ერთად. აი ესე და ქართული, ოი, ქართული დროშებიც არის, აი მაგალითად იქ და ლობიშიც იყო, ესეც მუშაობს და აუ რა, აბა იმედია გადმოიწერთ. კარგად.